დუვილი განაგრძობს ესე იგი სემინარების ციკლს, რომელსაც უძღვნის დეპრესიას, მელანქოლიას და დეპრესიის საკითხს და დღეს ზუსტად საათნახევარი გვაქვს დრო, ესე იგი ყველაფრიან თარგმნით, დისკუსიით, იმიტომ რომ საათნახევარში კიდევ არის რაღაც სემინარი. კიდევ ერთხელ მადლობა ყველას. დაინტერესებისთვის აქვე მინდა ვთქვა, რომ ხვალ 16 საათზე თბილისის დროით გვექნება ჩვენი ბულგარელი კოლეგის ირინა ზარკოვას სემინარი, რომელიც მიეძღვნება ფსიქოზის საკითხს მოზარდებთან. Parce que demain à 16h, nous avons encore un séminaire avec Irina Zarkova. Vous la connaissez bien et j'ai annoncé ça. Et là, Zoomis links, Juan Deli séminaire, chez Facebook, და ჩვენი კოლეგების დღეს დავდებ. ხვალ 16 საათზე. Olivier, je vous écoute. Très bien. Alors, effectivement, d'abord, je dis bonjour à tout le monde, Gamin Joba, etc. C'est normal. Et je suis content, très content que vous soyez là. Et je suis content d'être avec vous. Bon. Alors, comme nous sommes, depuis que j'ai commencé cet enseignement, à travailler sur la différence entre dépression et mélancolie, je me suis dit qu'il pouvait être utile aujourd'hui, pour bien nous préciser les choses, de vous remettre en mémoire, ou pour certaines et certains, vous apprendre l'enseignement d'un texte de Freud très important qui s'appelle « Deuil et mélancolie ». Tu traduis pas, tu fais comme tu veux. Tu traduis pas. Bon. მას შემდეგ რაც ჩვენ ესე იგი დავიწყეთ მუშაობა ამ საკითხზე ქართული ფსიქოანალიტიკური სივრცის ფარგლებში, ანუ იგულისხმება განსხვავება დეპრესიასა და მელანქოლიას შორის, კარგი იქნებოდა თუ დავუბრუნდებოდით და გავიხსენებდით ან ვისწავლიდით თუ არ ვიცით ფროიდის იმ ნიშნულობებს, რომლებიც გადმოცემულია ფროიდის ფუნდამენტურ ნაშრომში გლოვა და მელანქოლია. სადაც ის ანსხვავებს გლოვას და მელანქოლიას ერთმანეთისგან. Alors, je récapitule les raisons qui nous font distinguer la mélancolie de la dépression. Premier point, la mélancolie, ce n'est pas qu'une humeur. La dépression, c'est une humeur. Un trouble de l'humeur marqué par la tristesse, la difficulté à se projeter et la difficulté à agir. Bon. La mélancolie, c'est un état du sujet qui souffre d'être trop dans le monde. Voilà, la mélancolie. Bon. Donc, évidemment, on peut rencontrer, c'est même fréquent, des mélancoliques tristes. Mais, après tu traduis, mais le point extrême de l'affect dans la mélancolie, ce n'est pas la dépression, c'est l'anesthésie. Je pense que là-dessus, j'ai apporté, et dans mes exposés, et dans les discussions que j'ai eu la chance d'avoir avec vous, je pense que j'ai apporté des clarifications, des définitions, mais sans doute n'est-il pas de trop que Giga les reprenne aujourd'hui. Oui, tout à fait. Merci, Olivier. უბრალოდ წინა სემინარზე ჩვენ ვილაპარაკეთ განსხვავებაზე მელანქოლიასა და დეპრესიას შორის და იქამდე ვიდრე გადავალთ ახალ საკითხზე, უბრალოდ შევაჯამოთ წინა. ჩვენ ვთქვით, რომ მელანქოლია არ არის მხოლოდ განწყობა, მხოლოდ გუნება განწყობის აშლილობა. ის უფრო მეტია, მაშინ როდესაც დეპრესია ეს არის განწყობის აშლილობა, გუნება განწყობის
და აჟირ მოქმედების, როდესაც სუბიექტი ინჰიბიციას განიცდის მოქმედების. მელანქოლია არის ის სუბიექტური მდგომარეობა, სადაც ინდივიდი თავს გრძნობს ზედმეტად, თითქოს ის ზედმეტად წარმოდგენილია, ზუსტად რო თარგმნოთ სიტყვასიტყვით და რომ მისი არსებობა ყოფა აუტანელია იმდენად, რამდენად ის არის ზედმეტი. აქ მოწყენილობა მელანქოლიკურ სუბიექტებთანაც გვხვდება, მაგრამ ძალიან იშვიათად. მოწყენილობა და დეპრესიული ბუნება-განწყობა არ არის წამყვანი კლინიკური ნიშანი მელანქოლიის დროს, არამედ როგორც წინა სესიაზე ვთქვით, მელანქოლიის დროს წამყვანია ანესთეზია, როდესაც სწორედაც რომ მოწყენილობაზე, სევდაზე თუ სხვა აფექტებზე სუბიექტს ხელი არ მიუწვდება. Alors, pourquoi est-ce que j'ai choisi de revenir à deuil et mélancolie? Pour une raison déjà qui nous importe, qui fait contraste entre le deuil et la mélancolie, n'est-ce pas? Qui est la question de la perte. Voilà. Qu'est-ce que c'est que la perte dans le deuil? Qu'est-ce que c'est que la perte dans la mélancolie? Alors, Freud va mettre en rapport deux termes, et ce rapprochement ne manque pas de surprendre. C'est-à-dire, faut pas lire Freud en perdant notre capacité de s'étonner. Freud est étonnant et restons étonnés devant Freud, comme on peut rester étonné devant, je ne sais pas, une œuvre d'art qu'on a vue des dizaines ou des centaines de fois, à chaque fois il y a un étonnement. Moi, je pense que connaître un texte, avoir travaillé un texte, pouvoir citer ce texte, pouvoir le repérer dans l'histoire de la pensée, c'est une chose, mais ça n'épuise pas notre étonnement. Voilà. Et alors, qu'est-ce qu'il y a d'étonnant? Après, tu traduis, je te remercie. C'est qu'on met ensemble, enfin, ce titre met ensemble, le titre il est choisi par Freud, c'est pas l'éditeur qui a choisi, c'est Freud lui-même. Une situation qui concerne tout le monde, à savoir le deuil, pas maladif de faire un deuil, et une situation qui concerne des sujets exceptionnels et qui sont réputés malades, qu'on appelle la mélancolie. Donc, on a une conjonction, une addition entre deux mots qui sont hétérogènes. C'est-à-dire qu'on ne peut pas dire le deuil c'est de la mélancolie ou la mélancolie c'est le deuil. Et de plus, on va dire le deuil c'est un mot qui désigne tout aussi bien une réaction personnelle qu'une institution sociale. Il y a des institutions de deuil. Hein. Dans certaines traditions, on doit se mettre à l'écart, on ne peut pas refaire alliance matrimoniale tout de suite, il faut attendre 2 ans, 3 ans, 5 ans. Quand on dit le mot deuil, on dit le collectif et le singulier. Hein, on dit les deux choses. Bon. Concernant tout à chacun, voilà. Quand on dit mélancolie, on fait sortir un sujet, on va dire malade de mélancolie, même si c'est également une grande figure de la culture, elle est à titre d'exception. C'est l'exception mélancolique. L'homme de génie et la mélancolie, par exemple, chez Aristote. Donc, une condition anthropologique qui concerne tout le monde et une exception qui a intrigué les philosophes et qui, maintenant, à l'époque de Freud, concerne plutôt le monde médical, psychiatrique. Voilà. Olivier, si j'ai bien compris, vous parlez d'une mélancolie comme exception ou mélancolie comme exception. Oui, c'est une. Alors que le deuil, ça peut être aussi personnel aussi que collectif, c'est-à-dire c'est personnel. Oui. C'est personnel. Si quelqu'un dit je suis en deuil, il parle de lui. C'est personnel. Il parle de lui dans un lien à l'objet perdu. Hein, je suis en deuil. Je me mets en lien avec l'objet perdu.
mais le mot deuil en tant que tel désigne également des institutions anthropologiques. Tout à fait. Oui. ანუ L'anthropologie, როდესაც ჩვენ ვკითხულობთ გლოვას და მელანქოლიას, ჩვენ არ ვტოვებს გაკვირვების, გაოცების განცდა, ისევე როგორც ზოგადად როცა ფროიდის ტექსტებს ვკითხულობთ, მე რამდენადაც არ უნდა ვკითხულობდეთ, რამდენჯერაც არ უნდა გქონდეს ეს ტექსტი ჩვენ დამუშავებული, ასე ვთქვათ, გააზრებული და გადაკითხული, ყოველთვის ჩვენ გაოცებული ვართ იმ გენიალური აღმოჩენებით, რომელსაც ფროიდი ამ ტექსტში აკეთებს და გაკვირვებული და ფროიდის თავად გაკვირვების განცდის უნარს იყო გაკვირვებული იყო რაღაცით გაოცებული ამ უნარს ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა და ეს გაოცება გავს გაოცებას თუ გაკვირვებას რომელსაც ჩვენ შეიწევს ხელოვნების ნიმუშის მოსმენა ან ნახვა რამდენჯერაც არ უნდა მოვისმინოთ რამდენჯერაც არ უნდა ნახოთ ის ჩვენში ისევ იწევს აღტაცებას და გასაკვირია რომ ფროიდი ამ ნაშრომს არქმევს გლოვას და მელანქოლიას ორ ესოდენ ჰეტეროგენული მნიშვნელობის სიტყვებს ვინაიდან როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ გლოვაზე საქმე გვაქვს ერთის მხრივ სუბიექტთან პიროვნებასთან მიმდინარე შინაგან პროცესზე და მეორეს მხრივ ამავე დროს სოციალურ კოლექტიურ ინსტიტუციონალურ პროცესზე იმიტომ რომ გლოვა მოიცავს არა მხოლოდ პიროვნებასთან შიგნით მიმდინარე პროცესს, არამედ გარეთ სოციუმში ინსტიტუციურად, მაგალითად ქართული გლოვა, მე დავამატებდი თვალსაჩინოებისთვის ქართული გლოვის რიტუალები და ასე შემდეგ. ამიტომ გლოვა ყოველთვის გულისხმობს კოლექტივის სამუშაოსაც, სუბიექტთან ერთად. მაშინ, როდესაც მელანქოლია, რომელიც რა თქმა უნდა, კულტურის დიდ ფიგურებსაც განასახიერებს, რომლებითაც იყო, მელანქოლიკის ფიგურით ფილოსოფოსებიც დაინტერესებულნი არისტოტელედან მოწყობილებული, მერე ფსიქიატრები არის მელანქოლიკის ფიგურა, განსხვავებით გლოვიარისგან, გამოხატავს გამონაკლის, განმხოლოებულ, სრულიად იზოლირებულ სუბიექტს. ანუ განსხვავებით გლოვისგან, მელანქოლიას ინსტიტუციონალიზაცია არ გააჩნია. Bien, merci beaucoup. Alors, ça c'est une définition là, pour opposer, enfin pour contraster, pardon, pour dire c'est pas pareil. Deuil et mélancolie, là pour l'instant je n'ai fait absolument aucun emprunt à la psychanalyse. Hein. On va y arriver. Bon. La lecture du texte freudien permet d'établir des rapprochements, à savoir que certains deuils, c'est-à-dire certaines pertes, et là je trouve que le texte parfois va vite, en parlant de pertes et de deuil, on a l'impression que c'est pareil. Bon, pas pareil. Mais certaines pertes peuvent engendrer des états de mélancolie. Il y a des mélancolies, évidemment, qui se déclenchent, par exemple, quand la personne a perdu son emploi, quand la personne a perdu, on va dire, ses habitudes sociales, hein, je pense à la mélancolie chez les migrants, hein, où le politique est concerné, et bien sûr quand la personne a perdu un être cher, hein, avec cela, sans faire compétition entre la cruauté des pertes, que la perte la plus éprouvante, c'est la perte d'un enfant par les parents. Quand les parents perdent un enfant, c'est sans doute une des pertes les plus épouvantables qui soient. Donc, bien sûr, certains deuils peuvent engendrer des mélancolies. Mais toutes les mélancolies ne sont pas causées par des deuils. Voilà. Ce qui veut dire que lorsque vous êtes psychanalyste et vous recevez quelqu'un qui est dans un processus de deuil, vous devez faire très attention à ce que ça ne devienne pas mélancolique. Ça, il faut faire extrêmement attention. Je vous remercie du reste de traduire dès à présent les précautions indispensables. როდესაც ჩვენ ვკითხულობთ ფროიდის ტექსტს, ჩვენ ხედავთ თუ რამდენად ახლოვებს
რამდენად აძლევს პარალელებს ფროიდი გლოვასა და მელანქოლიას შორის, როგორც ორ პროცესს შორის, მაგრამ ორივე შემთხვევაში ის ხაზს უსვამს დანაკარგის საკითხს, როგორც ფაქტიურად მელანქოლიის და გლოვის ჩამთვლელ ფაქტორს, როდესაც საქმე ეხება რაღაცის ან ვიღაცის დაკარგვას, რაც იწვევს მელანქოლიას. მაგალითად, მიგრანტებთან ეს შეიძლება იყოს დანაკარგი ძალიან ბევრი რამის ერთდროულად, დანაკარგი ყოველდღიური ჩვევების, საყოფაცხოვრებო რეალობის, რომელზეც ვიყავით მიჯერშული და ასე შემდეგ. ყველაზე მძიმე დანაკარგად, თუ კი დანაკარგებს შორის მოეწყობოდა გარკვეული შეჯიბრი, ყველაზე საშინელი დანაკარგად შეიძლება გამოგვეცხადებინა შვილის დაკარგვა მშობლის მიერ. და აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ გლოვის პროცესს შეუძლია ამიტომ ჩვენ კლინიკურ რეალობაში ყოველთვის როდესაც ვიღებ სუბიექტს, რომელსაც რაღაც დაკარგა და რომელიც ამას გლოვობს, უნდა ძალიან ფრთხილად ვიყოთ და გავიგოთ ხომარ ხდება ეს გლოვა მელანქოლია. მიუხედავად იმისა, რომ გლოვა შეუძლია ჩართოს მელანქოლია, არ არის აუცილებელი რომ იყოს გლოვა წარმოდგენილი იმისთვის რომ სუბიექტი განავითაროს მელანქოლია. ესე იგი ეს არ არის აუცილებელი პირობა. Bien, alors je continue, bien sûr. Je continue. Ça, c'est le premier point. C'est pour vous dire, attention, c'est contrasté. Le deuil, c'est pas de la mélancolie, mais certains deuils peuvent aller vers la mélancolie. Ça, il faut quand même faire. Bon. Alors, un petit peu continuer. Ce qui est sûr, quand vous... Ce qui est sûr, ce qui est vrai, Oui. c'est que quand quelqu'un vient me voir en disant « je suis triste parce que j'ai perdu quelqu'un que j'aimais », le deuil, ça peut être aussi « j'ai perdu mon travail », j'ai perdu mes arguments narcissiques, ou j'ai dû vendre le terrain qui appartenait à mes grands-parents, à mes parents, à mes arrière-grands-parents. Ça aussi, c'est un deuil. Hein. On est d'accord. Bon. Ce qui est sûr, c'est que quand vous parlez avec quelqu'un d'endeuillé, eh bien, la personne est encombrée est encombrée, elle porte un savoir qui à la fois la rend triste et la console. Dans le deuil, on est triste de souvenir du disparu et en même temps, on redouterait de ne plus s'en soucier. Tu vois ce que je veux dire? Ce que je veux dire en clair, en plus clair, c'est que dans le deuil, il y a un savoir. Je sais ce que j'ai perdu. Voilà. Je sais ce que j'ai perdu, et d'en parler, ça me fait à la fois de la joie et de la peine. Voilà. Ça me fait de la peine parce que ça m'évoque la perte, et ça me fait de la joie parce qu'en dépit de cette perte, je me réchauffe un peu le cœur à son souvenir. D'accord? Tu vois ce que je veux dire? Ou pas? Oui. Bon, j'ai besoin que tu répondes quand je pose une question. Bon. En revanche, tu travailles avec un mélancolique, ce mélancolique ne va pas vraiment pouvoir dire ce qu'il a perdu. Avec quelqu'un qui est mélancolique, tu vas essayer de savoir si cette mélancolie est l'effet d'une perte, il va finir par en trouver une, mais tu as quand même l'impression que le mélancolique souffre d'une perte, mais ne sait pas ce qu'il a perdu. Donc là, il y a une différence. Là, il y a une différence. Traduis ça, parce que... Oui. ის რაც ნამდვილად შეიძლება ითქვას, pardon. ის რაც ნამდვილად შეიძლება ითქვას, არის ის, რომ ბოდიშ რაღაც ფანჯერას გამორთა. როდესაც მოდის ჩვენთან პაციენტი, ხშირად ღიად ამბობს, რომ მე დავკარგე ის, ვინც მიყვარდა. ლაპარაკობს სიყვარულის დანაკარგზე. ან დავკარგე ჩემი სამუშაო, ან რაღაც, რასაც ჩემთვის ნარცისტული საყრდენის
მნიშვნელობა ქონდა. ან მაგალითად ამბობს რომ მე გავყიდე მიწა რომელიც ეკუთვნოდა ჩემს წინაპრებს და იზოლებულია რომ იგლოვოს მან ეს და ამ დროს ის არის მოწყენილი, მაგრამ ამ მოწყენილობას გლოვის დროს საქმე ეხება გლოვის მდგომარეობას, ახლავს ერთგვარი სიმშვიდეც, იმდენად რამდენადაც მე ვიცი რა დავკარგე და ვიცი რასაც გლოვობ, განვიცდი მსუხარებას, მაგრამ სიხარულსაც განვიცდი, რაღაც თვალსაზრისით, იმდენად რამდენადაც მე ამ დანაკარგის შესახებ მოგონებები გულს მიტყობს ერთგვარად და მე შემიძლია რომ ემოციებით და გრძნობით მოვიგონო დაკარგული. მაშინ როდესაც მელანქოლიურმა სუბიექტმა არ იცის რა დაკარგა, მას არ შეუძლია თქვას და ასახელოს თავისი დანაკარგი, ცხადია ის იტანჯება დიდი დანაკარგით, რომლის გამოგლოვას ვერ ახერხებს, მაგრამ ამავე დროს ვერ აღნიშნავს ამ დანაკარგს, რაში მდგომარეობს ის და რა ბუნების არის. Très bien, alors je continue, bien sûr. Bon. Donc, la personne ne sait pas parce qu'elle a perdu. Et puis, il y a une autre chose. Je reviens au texte de Freud après cette remarque. C'est que si vous essayez, quand vous écoutez, je dirais un grand mélancolique, n'est-ce pas, de trouver un point de départ. Hein. Et vous attendez, pas tort, c'est normal. C'est comme ça qu'on procède. Usuellement, vous attendez à trouver comme point de départ une perte. Eh bien, comment dire, c'est pas convaincant. Parce que si vous allez un peu plus loin, ce qui va être pris comme point de départ, c'est plutôt un sentiment de catastrophe, un sentiment d'éclatement des rapports du corps au monde. Par exemple, un patient à Villévrard, à l'hôpital où j'ai tellement travaillé, tellement appris. Donc, comment vous avez dit, Olivier, éclatement du corps, pardon? Ces rapports au monde. Je n'ai pas attrapé votre expression. Non, mais un éclatement, tu sais, c'est comme quand tu as un pétard, tu allumes un pétard ou un bâton de dynamite. Non, éclatement, oui, je sais ce que ça signifie. Les rapports corps au monde. Oui. Bon, cet éclatement, il se joue généralement sur deux faces, un fantasme de fin du monde et une sensation que le corps a été marqué par une destruction qui ne cesse pas d'opérer, qui est toujours en jeu. Et là, j'avais un patient assez cotardisé, il faudrait qu'on reprenne ça, c'est très long tout ça, mais enfin quand même, on pourrait y aller, qui disait qu'il ne fallait pas qu'il parle, parce que s'il parlait, sa voix allait contaminer le monde entier. Pourquoi sa voix allait-elle contaminer le monde entier? Donc, je l'ai su en lui demandant quand même, c'est important de parler, qu'est-ce qu'on peut faire pour que votre voix ne contamine pas le monde entier? Alors, il avait inventé de me parler à travers son foulard, puis j'entendais rien, puis je lui ai proposé qu'on parle à travers un petit mouchoir en papier. Et, j'ai fait des... Bon, ça marchait. Quand même, bon, on peut inventer des bricolages. Bon. Et pourquoi est-ce qu'il disait que s'il parlait, ça allait infester le monde entier? Parce que quand il avait 17 ans, il avait été voir des prostituées. Quand il avait combien? Il avait été voir des prostituées. Des prostituées, des filles qui font l'amour pour de l'argent. Non, je sais, mais quand il avait combien d'ans? 17. Ah, oui. 17 ans. Oui. Qu'il leur avait demandé qu'elle pisse dans sa bouche à lui. Voilà, qu'il avait demandé. Bon. Qu'est-ce qu'il a demandé?
que ses filles lui pissent dans la bouche. Ah oui. Bon, érotisme urétral, faut que ça cesse à un moment donné. Bon. Et depuis, il a le sentiment qu'il est en train de pourrir et que s'il parle, eh bien, le souffle de sa voix est affecté par la maladie de ses filles qui pourrait contaminer absolument tout le monde. Voilà. Et j'aime mieux te dire à toi, Guiga, et à tout le monde, vous dire qu'on avait beau le raisonner, ça ne servait strictement à rien. Bon. Il portait cette culpabilité mélancolique d'être le plus grand criminel de tous les temps, parce que de prostituées assez désinhibées lui avait pissé dans la bouche, il n'est quand même pas un crime, ce qui n'est certainement pas une bonne manière, qu'importe, pas un crime, et continuellement, il se reprochait d'être un grand criminel, mais ce n'était pas la peine de chercher la moindre faute. Il se tenait vraiment à carreau. C'est vraiment bien. Mais c'est qu'à ce moment-là, il a eu le sentiment que le monde était en train de périr s'il respirait, s'il parlait. Donc, tout en ayant lui-même le sentiment de pourrir de l'intérieur. Donc, tu vois, c'est là où je dis qu'il y a à la fois une représentation de la fin du monde et une représentation de la cadavérisation du corps. Voilà. Et c'est ça que vous trouvez comme case départ dans les mélancolies délirantes. Ça, c'est-à-dire ce fantasme de fin du monde parce qu'il est détruit, sous les yeux impuissants d'un sujet qui serait fautif de cette destruction, et que du même coup, le corps devient une espèce de puissance mortelle en tant que cadavre ambulant. Voilà. Voilà, je traduis. ვესებირო თარგმნო, რაც იყო. Merci, je sais que c'est pas facile. Je sais que c'est pas facile. როდესაც ჩვენ უსმენთ დიდ მელანქოლიკს, ესე იგი, ნამდვილ მელანქოლიურ პაციენტს, თავიდან ჩვენ ვცდილობთ, რომ გარკვეული მოვძებნოთ გარკვეული დასაწყისი საუბრის და ამავე დროს აღმოვაჩინოთ დანაკარგი ან მიზეზი, რომელმაც გამოიწვია, რომელმაც ჩართო სუბიექტთან მელანქოლიური მდგომარეობა. თუ ძალიან შორს წავალთ, ძალიან ხშირად დანაკარგს კი არ აღმოვაჩენთ ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით, როგორც გლოვის დროს, მაგალითად მე დავკარგე შეყვარებული სამსახური და შემდეგ. არამედ ჩვენ აღმოვაჩენთ მელანქოლიურ სუბიექტთან კატასტროფის განცდას. კატასტროფის და დაღუპვის განცდას, რომელიც ითარგმნება სხეულის სამყაროსთან ურთიერთობის ნგრევაში. ანუ ჩემი სხეული და ჩემი სხეულის ურთიერთობა გარემოსთან, აი ეს ორი ბმა ინგრევა თითქოს, იმსხვრევა ნაწილებად და ეს პროცესი არ ჩერდება მელანქოლიურ სუბიექტთან, რაც რა თქმა უნდა ხშირად გვაფიქრებს ოტარის სინდრომზეს და მახსენებს პაციენტს, რომელიც ამბობდა, რომ არ უნდა ვილაპარაკო. თუ ვილაპარაკებ, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩემ ხმას, რომელიც მე პირიდან ამომდის და ჩემი სუნთქვა ხმასთან ერთად, მთელ სამყაროს დაავინძურებს, მოახდენს სამყაროს კონტამინაციას, რაც მათ შეიძლება გამოიწვიოს სრული დაღუპვა. მაგრამ მე ამ პაციენტს შევთავაზებ მწვრთნელსახოცი მიეფარებინა პირზე და ისე ელაპარაკა. და ამან გაამართლა და შედგა ეს პროცესი, რაც გულისხმობს იმას, რომ მას შეეძლო ლაპარაკი. ამ პაციენტის, ესე იგი, გამოცდილება მდგომარეობდა იმაში, რომ ის როცა იყო 17 წლის, იყო პროსტიტუტ ქალთან და მას სთხოვა, რომ ამ ქალს მოეშარდა მის პირში, როგორც ერთგვარი გამოვლინება ურინალური და ურეთრალური ეროტიკის. და ამის შემდეგ ამ მოზარდს გაუჩნდა განცდა მელანქოლიური, რომ ის შიგნიდან იხწნებოდა, რომ თითქოს
მისი სხეული შიგნიდან ვტებოდა და ის კადავრიზაციონ, ესე იგი ის ხდებოდა მისი ცოცხალი სხეული გარდაიქმნებოდა ნამდვილ გვამად. ხოლო სიტყვები თუ სუნთქვა, რომელიც პირიდან შეიძლება ამოსვლოდა, მის მიერ იყო განხილული როგორც პოტენციურად გამანადგურებელი გარესამყაროსათვის, რის გამოც და აი ამ ეპიზოდის გამო მას ჰქონდა საშინელი ბრალის გრძნობა და საშინელი ბრალის გრძნობა გამანადგურებელი. და აქ ჩვენ ვხედავთ იმას, თუ შინაგანი სხეულის შინაგანი ნაწილების რღვევა ფსიქიკური, სხეულის კადავრიზაცია, ესე იგი გვამად ქცევა მელანქოლიის დროს, როგორ არის პროეცირებული სამყაროს დასასრულის აპოკალიფტურ ფანტაზმში. და აი აქ უკვე ჩვენ საქმე გვაქვს ისეთ ფენომენთან, როგორსაც ქვია მელანქოლიური ბოდვა, délire mélancolique. Bien, alors, je continue. Voilà le sens peut-être que nous pouvons donner et comprendre à cette assertion, pas très simple à piger quand même, hein, que le mélancolique, il ne sait pas ce qu'il a perdu. Alors, je vais continuer, bien sûr. საქმე იმაში, რომ მელანქოლიკმა არ იცის რა დაკარგა და მისი გლოვა ხდება ამ თვალსაზრისით შეუძლებელი ან ერთობ შეფერხებული. Je voudrais que l'on tire une conséquence logique, une conséquence uniquement et très très solide, n'est-ce pas, de ce qui distingue deuil et mélancolie, hein, voilà, et qui nous engage, ça il faudra toujours vraiment le rappeler, à faire très attention, n'est-ce pas, à ce qu'un deuil, un savoir sur la perte, ne vire pas à cette obsession mélancolique pour la disparition sans métamorphose. Dans le deuil, la perte va se métamorphoser en souvenir, il nous restera toujours une perte. On n'oublie pas ce qui est perdu. C'est pas vrai, le deuil ne nous remet pas les compteurs à zéro, ça c'est complètement absurde. Il faut plus que quelques semaines pour aller bien, pour aller moins mal. Mais le deuil métamorphose la perte en référence, en souvenir, qui nous permettent d'aller de l'avant. Voilà, ça fait le deuil. Si je sais ce que j'ai perdu, eh bien, ce que j'ai perdu va survivre. Le travail de deuil n'est pas un travail où on oublie qu'on a perdu. Pas du tout. Oh ben maintenant, ça y est, c'est oublié, c'est un mauvais moment. C'est pas ça. Hein. Le travail du deuil, c'est un travail où on va pouvoir retrouver un lien d'identification à la personne disparue, adopter, dire tiens, ce qu'il m'a transmis, j'en fais quelque chose. Voilà, c'est ça. Donc, le savoir du deuil permet des identifications, des plus grandes identifications même. Pardon, le savoir du deuil permet des identifications. Des, l'article pluriel, identification. Je vais m'autoriser. Identification en tant qu'identification. Permet plusieurs identifications. Hein. Je vais pouvoir m'identifier à cette personne que j'ai perdue. Ou je vais pouvoir dire qu'au-delà du chagrin de la perte, je repère qu'il y a en moi des points d'identification que j'aime bien, qui me font aller bien. Tu vois ? Par exemple, ce que je vais dire est personnel, mais au fond, tout le monde va s'y repérer. Quand on a un certain âge, on a perdu ses parents.
j'ai perdu mes deux parents. Bah, normal, jusqu'à 70 ans. Bon, personne n'est immortel, moi non plus. Bon. Mais au-delà du chagrin énorme que m'a causé la perte de ma mère, j'étais très attaché. Chagrin vraiment très important. J'étais incapable de faire quoi que ce soit pendant plusieurs jours, y compris de me nourrir, enfin, d'appeler les copains. Enfin, bon. Quelques mois plus tard, je me suis surpris à jouer du piano beaucoup mieux dans un morceau qui était le morceau absolument préféré de ma mère, qu'elle jouait beaucoup mieux que moi, mais je me suis dit, tiens, là, il y a une identification. Et je pouvais ressentir un lien de gratitude et d'amour sans être submergé par le chagrin. Ce qui prouve bien que le deuil, ce n'est pas la fin du souvenir, mais c'est un peu la fin du chagrin. Mais ça permet de trouver une identification. Bon. Dans la mélancolie, il ne peut pas y avoir d'identification. Olivier, je m'excuse, je traduis parce que c'était très important Oui, sur le oui, deuil et après on passe à la mélancolie. oui, je t'en prie, traduis. C'est toi qui me donnes le temps pour des traductions. Ne t'inquiète pas, ne t'inquiète pas. Je te remercie de ta patience. დიახ, ესე იგი, ისევ რომ ვისაუბროთ განსხვავებაზე გლოვასა და მელანქოლიას შორის, როგორც ვთქვით, მელანქოლიურმა სუბიექტმა არ იცის რა დაკარგა და ამ აქედან გამომდინარე, ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ ფრთხილად, ეს ვთქვით კიდეც, რომ გლოვა არ გადაიქცეს ობსესიურ, მელანქოლიურ ობსესიად. გლოვაში, გლოვის დროს დანაკარგი, დაკარგული ობიექტი განიცდის მეტამორფოზას. განსხვავებულად, ესე იგი, მეტამორფოზირდება ეს ობიექტი და გლოვა, რაც მნიშვნელოვანია და გლოვის პროცესი კი არ გვაკარგვინებს ობიექტს, არამედ ჩვენ მას ვინარჩუნებთ ოღონდ გარკვეული გარდაქმნების და მეტამორფოზების შემდეგ, როგორც სახეცვლის და ის, რაც რჩება დაკარგული ობიექტისგან, არის არა სიცარიელე, არამედ მოგონებები, ნოსტალგია და ასე შემდეგ. მაშინ, როცა მელანქოლიური ობიექტი, როგორც დაკარგული ობიექტი, არაცნობიერია, სუბიექტმა არ იცის რა დაკარგა და ეს ობიექტი არ ექვემდებარება მეტამორფოზას, არ ექვემდებარება გადამუშავებას. იმდენად, რამდენადაც, მაგალითად, თუ გლოვის დროს მე ვიცი რა დავკარგე, ესე იგი დანაკარგი აგრძელებს არსებობას ამა თუ იმ ფორმით. და ამავე დროს გლოვის პროცესი, ნორმალური გლოვის პროცესი მე შესაძლებლობას მაძლევს მრავლობითი იდენტიფიკაციები, დეზიდენტიფიკაციონას, ანუ იდენტიფიკაციები განავითარო დაკარგული ობიექტის ზოგიერთი თვისების მიმართ. და ამ თვალსაზრისითაც ცნობიერად სრულიად შევინარჩუნო ის და ესე იგი გავიმდიდრო ჩემი პიროვნება. მაგალითად, როდესაც ესე იგი ამ წუხარების მიღმა, რომელიც გლოვას ახლავს, ამავე დროს იგულისხმება აი ეს იდენტიფიკაცია. მაგალითად, მშობლების დაკარგვა. მე 70 წლის ვარ ამბობს ის და ცხადია, ჩემი მშობლები გარდაიცვალნენ და განსაკუთრებით როცა გარდაიცვალა დედა, შემიპყრო ძალიან დიდმა მწუხარებამ, ვინაიდან მე მასზე ძალიან მიჯაჭვული ვიყავი. და ფაქტიურად რამოდენიმე დღე არც ვჭამდი. მაგრამ ეს გლოვის პროცესი ნორმალურად წავიდა და მას შემდეგ რაც მწუხარება მიკლო, გადავწყვიტე ისევ დამეკრა ფორტეპიანოზე. და აღმოვაჩინე, რომ გაცილებით უკეთ უკრავდი ფორტეპიანოზე ამ გლოვის პერიოდის შემდეგ, ვიდრე დედის გარდაცვალებამდე და აღმოვაჩინე, რომ იმ ნაწილს უკრავდი კლასიკური მუსიკის, იმ ნაწილს უკრავდი ძალიან კარგად, რომელიც ყველაზე მეტად უყვარდა დედას. რაც ნიშნავს იმას, რომ გარკვეული თვალსაზრისით გლოვის პროცესში მე მასთან ვიდენტიფიცირდი. გლოვა მოგონებების დასასრულს კი არ ნიშნავს და ამოშლას სუბიექტის დაკარგული
დაკარგული ობიექტის ამოშლას, არამედ ნიშნავს წუხარების დასასრულს. Alors, tout ça, d'abord, je te remercie d'avoir traduit très très bien. Bon, tout ça est évidemment très important. Bon, puisque nous comprenons que aider quelqu'un à évoluer dans un deuil, s'il nous le demande à nous, c'est l'aider à développer des processus d'identification. Bon. Alors, le travail de Freud dans Deuil et mélancolie, c'est un travail aussi sur l'identification possible ou impossible. Voilà. L'identification possible à un trait, un aspect de la personne disparue, comme une cicatrice non pas du deuil, mais comme réussite du deuil, qui permet de vivre avec l'objet perdu. Pas de le folklore, évidemment pas. Mais dans la mélancolie, Freud est assez pessimiste. On ne peut pas dire que le mélancolique va s'identifier. Alors ça, je crois que c'est la partie la plus difficile, mais que nous avons, du texte de Freud, Deuil et mélancolie, c'est la partie la plus difficile, mais que nous avons besoin d'explorer, pour aller un peu plus loin dans ce texte. Bon. Alors, voilà. Voilà. Olivier, vous avez dit quelque chose sur l'identification mélancolique. Il y a des identifications pendant le deuil, il y a l'identification mélancolique à l'objet perdu. C'est ce qui est le plus catastrophique. Non, je me suis sans doute mal exprimé, excuse-moi. Je dis que c'est la question de l'identification qui distingue le deuil de la mélancolie. Voilà. Parce que ce que Freud va proposer, devant ces difficultés à penser qu'il pourrait y avoir une identification solide dans la mélancolie, ce que Freud va proposer, c'est que le sujet, faut comprendre les différences, voilà. Le sujet endeuillé s'identifie à un aspect de la personne, un aspect, voilà, qui va en quelque sorte contrebalancer la perte que le deuil lui a fait subir. Bon, d'accord. Le sujet mélancolique, lui, va totalement s'identifier à l'objet perdu ou à l'objet qui doit être perdu. Il va totalement s'identifier et pas s'identifier à un aspect. Je vais traduire. როდესაც ჩვენ მოვმართავ სუბიექტი რომ დავეხმაროთ მას გლოვის პროცესში, ეს ნიშნავს რომ ორივე მოვახდინოთ მისი ორიენტაცია და დავეხმაროთ მას იდენტიფიკაციების აი ამ ფსიქიკურ პროცესში, რომელიც გულისხმობს იდენტიფიკაციების წყებას. გლოვის მუშაობის დროს შესაძლებელია ეს იდენტიფიკაციები, მაშინ როდესაც მელანქოლიის დროს შეუძლებელი, მაგრამ ჩვენ გვაქვს მელანქოლიური იდენტიფიკაცია, რომელიც განსხვავდება გლოვითი, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ასე ითქვას, იდენტიფიკაციებისგან. გლოვაჭრილობას ტოვებს. ეს არ არის ფორკლუზია, ანუ ეს არ არის ფსიქიკური ცხოვრებიდან. მელანქოლიის დროს, გაცრავად, ანუ რაშია საქმე? როდესაც გლოვის დროს დაკარგული ობიექტის ზოგიერთ თვისებას ვიძენთ ჩვენ, ანუ ვიდენტიფიცირდებით მასთან, როგორც ოლივიეს მაგალითში, როცა მან დაუკრა კარგად ის ნაწილი, რომელსაც დედა უკრავდა კარგად.
ეს იდენტიფიკაცია დაკარგული ობიექტის ერთ რომელიმე ასპექტთან, ერთ რომელიმე თვისებასთან ხდება, მაშინ, როდესაც მელანქოლიური სუბიექტი დაკარგულ ობიექტთან ტოტალურად იდენტიფიცირდება. ფაქტიურად ის სრულად არის თანთქმული დაკარგული ობიექტის მიერ და მთლიანად არის დანთქმული დაკარგულ ობიექტში, იმდენად რამდენადაც ტოტალურად არის იდენტიფიცირებული მასთან. Bon, alors, voilà. Ce qu'on va pouvoir dire, là, de nouveau, c'est que le mélancolique s'identifie à un objet mort. Pardon, mélancolique s'identifie à un homme? Un objet mort. Un objet mort. Ben oui. Et ça, c'est tout à fait important. Alors, il y a une phrase de Freud, je crois qu'il faut la traduire parce qu'elle est notable, qui est suivante. Dans le deuil, le monde est devenu pauvre et vide. Dans la mélancolie, c'est le moi lui-même. Ça, c'est important. Tout à fait. მელანქოლიკი იდენტიფიცირდება მკვდარ ობიექტთან. მისთვის დაკარგული ობიექტი მკვდარი ობიექტია, ის იდენტიფიცირდება მკვდარ ობიექტთან და აქედან გამომდინარე არ იქნებოდა ურიგო გვეთქვა ფრაზა, რომელსაც ფროიდი ამბობს ამ ნაშრომში, ფრაზა რომ გლოვის დროს სამყარო ღარიბდება და ცარიელდება, დაცლილი ხდება შინაარსისაგან, გლოვის დროს თავად მე განიცდის გაღარიბებას, დიბიდინებას და დაცარიელებას. C'est le texte peut-être l'un des plus génial de Freud que j'adore, avec Totem et Tabou, Deuil et Mélancolie. D'accord, formidable. Alors, dans ce cas, tu ne vas pas avoir trop de problèmes à me traduire, hein, quand même. Bon, alors, on y va. Olivier, est-ce que vous pouvez faire l'écran un peu comme ça parce que je ne vois pas... voilà, très bien, merci. Bon, donc il y a cette identification très très importante à ce qui est perdu. Ça, je crois que c'est ce qui est perdu, mais comme perte totale. Voilà. Donc, quelle est l'identification mélancolique, finalement? C'est une identification du moi avec la totalité de l'objet perdu, l'objet abandonné. Voilà. Cette identification à l'objet abandonné, à l'objet perdu, hein, crée une division du moi en deux parties. Une division, hein, qui va rester une division. Et Freud va dire cette division du moi en deux parties, c'est la division entre une partie qui critique le sujet et une autre partie qui est identifiée à l'objet perdu. Ça, c'est le premier point. Essayons de travailler avec ce premier point. Oui. Dans le deuil. Non, pardon, allez-y.
Oh non, vas-y, non, je préfère que tu traduises au fur et à mesure. რომ შევხედეთ და აი ამ იდენტიფიკაციის საკითხზე ვიმუშაოთ, იდენტიფიკაცია დაკარგულ ობიექტთან არის ხო დანაკარგის ბუნება მელანქოლიის დროს განსხვავებით გლოვისაგან არის ტოტალური, ესე იგი სუბიექტი ამ დანაკარგს განიცდის როგორც ყველაფრის დაკარგვას. მელანქოლიური იდენტიფიკაცია როგორია? ეს არის მეს იდენტიფიკაცია დაკარგულ ობიექტთან მთლიანად, ანუ მე მთლიან ობიექტთან ვიდენტიფიცირდები და არა მის ნაწილთან. ეს იდენტიფიკაცია მეს, ასეთი ტოტალური იდენტიფიკაცია ორ ნაწილად ყოფს. ერთგვარ დივიზიას ახდენს დაყოფას, შინაგან დაყოფას მეს სხეულის. ერთ შემთხვევაში პირველი ნაწილი არის, რომელიც აკრიტიკებს სუბიექტს, რომელიც დაუნდობლად აკრიტიკებს მას, ხოლო მეორე ნაწილი არის ის ნაწილი, რომელიც იდენტიფიცირებულია დაკარგულ მკვდარ ობიექტთან. Donc là, je crois qu'on est devant un problème très important parce que il faut évidemment faire preuve d'infiniment de tact, d'infiniment d'intelligence clinique qui prend du temps. Les mouvements de reproche et le mouvement de reproche, de reprocher. Oui. Et les mouvements d'identification à l'objet perdu, il y a certains traits de l'objet perdu, ça se retrouve dans le deuil normal. Mais ça se retrouve autrement. Mais dans le deuil normal, effectivement, on se fait des reproches. Si je m'étais mieux occupé de l'autre, ou si je savais qu'il allait mourir, j'aurais pris plus de temps pour être avec lui ou avec elle. Hein. Dans le deuil, on se fait des reproches. Bon. Et puis on fait des reproches à la personne. Mais en fait, t'es un peu, t'es quand même pas gentil d'être mort parce que, voilà, tu nous laisses des tas de trucs à faire, les papiers, tu nous laisses la charge de partager tes biens, ça va encore foutre la pagaille entre les frères et les sœurs, etc., etc. Donc on fait aussi des reproches aux disparus, évidemment, des reproches aux disparus. Bon. Mais d'une part, on peut éprouver de la culpabilité ou de la honte à se faire ces reproches, et puis généralement, ils ne sont pas sans argument. Ah. Ils ne sont pas sans argument. Dire, par exemple, je me reproche de ne pas voulu avoir rendu visite alors qu'il était malade, alors qu'il était à l'hôpital, j'aurais dû y aller, mais j'avais d'autres choses à faire. Puis alors, au moment où je voulais le faire, bing, il est mort. C'est un reproche qui est entendable. Je veux dire, entendable, qui porte en lui-même sa justification. Le reproche qu'on fait aux morts, c'est de dire, s'il avait vécu 10 ans de plus, je ne serais pas en train de me casser les pieds avec l'héritage. C'est entendable. Bon. L'identification qui vient après la partie un peu furieuse et un peu très dépressive du deuil, c'est entendable. Finalement, mon père, il m'a transmis telle ou telle chose, ou voilà, bon, c'est entendable. Et on peut se débarrasser un peu du reste. Et on n'est pas obligé de s'identifier à tout, on n'est pas obligé de se mettre dans le costume de papa ou dans les jupes de maman une fois qu'elle est morte pour faire semblant de quoi. Bon. Donc, on va dire qu'il y a un argument narcissique social entendable. On se reproche de ne pas avoir fait tout le boulot, mais in fine, on récupère la puissance. Bon.
les reproches mélancoliques se font, et ça, Freud nous le dit, sans honte. Le mélancolique peut s'accuser d'être responsable de la mort de tas de gens, ça se fait sans honte, ce qui est important. Par exemple, j'ai un patient mélancolique, il va s'accuser sans honte d'être la honte de la famille. C'est-à-dire, moi, toute la famille a honte de moi, voilà, je suis un clochard, je suis SDF, je les enquiquine, restons polis, parfois je les croise, ça leur fait du mal. Bon, il peut dire que le thème de la honte est dans la bouche du mélancolique, mais ça ne veut pas dire que lui se sent honteux d'être la honte de l'autre. Voilà. C'est important. Donc, mais l'autoreproche, pour autant, il n'est pas indifférent. C'est pas parce que quelqu'un va vous dire qu'il est le plus grand criminel et qu'on a presque l'impression qu'il s'en vante, alors que c'est son argument pour justifier sa place dans le monde, hein, et il ne ferait pas de mal à une mouche. C'est pas parce que c'est dit sans honte que c'est sans effet psychique. Hein. Donc, dans la mélancolie, il y a une auto-accusation très importante. Et ça, c'est un point de plus. Parce que l'auto-accusation ne porte pas sur le fait que quelque chose a manqué. Par exemple, j'aurais dû faire ceci ou j'aurais dû faire cela. Elle porte sur l'impuissance du sujet. Avoir empêché que l'autre soit mortel. C'est pas pareil de dire j'aurais dû lui rendre visite à l'hôpital, il est mort, j'ai pas eu le temps, il est mort, c'était trop tard et je m'en veux. De dire au fond, j'aurais dû empêcher qu'il soit mortel. C'est quand même pas le même registre, tu vois. Tu vois, ça c'est important de le dire. Oui, c'est-à-dire il y a quelque chose de mégalomaniaque ou quelque chose de gigantesque chez lui. C'est-à-dire Oui, voilà. il a la prétention, l'ambition. Oui, Oui, oui. je vais traduire. Ანუ თარგმნი ჩვენ გვჭირდება დიდი ტაქტი და კლინიკური, ასე ვთქვათ, კეთილგონიერება იმისათვის, რომ მოусმინოთ მელანქოლიურ პაციენტს და მოусმინოთ მგლოვიარე სუბიექტს და განვასხვაოთ ფუნდამენტური, ესე იგი, სტრუქტურული დიფერენციაცია დავინახოთ მათ დისკურსში. საქმე ეხება საყვედურებს, რომლებსაც ადამიანი საკუთარ თავს უცხადებს, თვითსაყვედურებს, როგორც გლოვის, ასევე მელანქოლიის პერიოდში, მდგომარეობებში. და დაკარგულ ობიექტთან იდენტიფიცირება ეს თქვით. მაგრამ, როდესაც ჩვენ გვესმის თვითსაყვედურები მგლოვიარე, ნორმალური გლოვის მდგომარეობის პროცესში მყოფი სუბიექტისაგან, ეს საყვედურები გასაგებია ხშირად. ხშირად თავად გარდაცვლილსაც საყვედურობენ. რომ არაფერი ვთქვათ, მაგალითად იმაზე, რომ გარდაცვლილი როცა მოუწესრიგებელ სტოვებს, მემკვიდრეობის საკითხებს, ქონებას, ზოგიერთ ქაღალდს, დოკუმენტს და ასე შემდეგ, ან იმ თავსატეხს და საზრუნავს, რომელსაც მისი გარდაცვალება შობს, ძალიან ხშირად ეს საყვედურები პირდაპირ გარდაცვლილის მისამართით შეიძლება იქნეს გამოთქმული გლოვის დროს. მაგრამ აგრეთვე სუბიექტი საყვედურობდა შეიძლება საკუთარ თავსაც. მაგალითად, მე ვიცოდი, რომ ის ავად იყო. შემეძლო მომენახულებინა, მაგრამ ფეხს ვითრევდი და არ ნახე. ან შემეძლო რომ რამე გამეკეთებინა მისთვის იქნებ, რომ გადამერჩინა და ასე შემდეგ. და ეს სოციალური და ნარცისტული ბუნების თვითსაყვედურები საკმაოდ არგუმენტირებულია და გასაგები. რაც შეეხება მელანქოლიკთან საქმეს. მელანქოლიური სუბიექტი აგრეთვე სასტიკად საყვედურობს საკუთარ თავს. მაგრამ მას არავითარი სირცხვილის განცდა, აი ეს ფროიდმა აღნიშნა, ფროიდმა დაიჭირა ეს კლინიკური, ასე ვთქვათ, ნიუანსი მელანქოლიის სტრუქტურაში, რომ ის საკუთარ თავზე ამბობს ყოველგვარ სიცაძაგლეს, ისე რომ არავითარ სირცხვილს არ განიცდის. მაგალითად,
ამბობს ოლივე, მე მყავს მელანქოლიური პაციენტი, რომელიც თავის თავს უწოდებს ოჯახის სირცხვილს. მე ვარ ოჯახის სირცხვილი, თავს ჭრი ოჯახს, მაგრამ ის თავად არავითარ სირცხვილის განცდას არ განიცდის. ანუ სიტყვა სირცხვილი თავის მოჭრა ხშირად შერცხვენა მელანქოლიური პაციენტის ხშირად გამოყენებული სიტყვებია, მაგრამ თავად ის ამას არ განიცდის. ხოლო თვითსაყოდურები მელანქოლიის დროს არ ეხება რაღაცას, რისი გაკეთებაც მას შეეძლო და არ გააკეთა, მაგალითად, ის არ მომხდარა, რომ მე შემეძლოს გადამერჩინა, მომენახულებინა და ასე შემდეგ. ეს უდიდესი თვითსაყოდურები მელანქოლიკთან დაიყვანება სუბიექტის განცდაზე, სუბიექტი თავს განიცდის უმწეოდ, უძალოდ და შეუძლებლად და საკუთარ თავს საყოდურობს, რომ ვერ აღკვეთა სხვისი ანუ დაკარგული ობიექტის მოკვდავობა, ანუ წინ ვერ აღუდგა მის მოკვდავობას. ესე იგი, ვერაფერი მოუხერხა თავად იმ ფაქტს, რომ სხვა არის მოკვდავი. Alors, on va continuer, évidemment. On va continuer comme ça. Je récupère mes notes, pardon une seconde. Et moi, je crois que là, on est dans quelque chose de tout à fait important. C'est que dans la mélancolie, la culpabilité, voilà. Elle n'est pas liée à un acte. On peut faire un acte délictueux et s'en sentir coupable. On peut avoir le fantasme de commettre un acte délictueux et s'en sentir coupable. Ça, c'est une règle d'or du complexe d'Oedipe. J'ai le fantasme de tuer mon père ou ma mère et d'être l'unique objet d'amour, ce ne veut pas dire commettre le rapport sexuel, de mon père ou de ma mère, et cette pensée-là peut engendrer une culpabilité, pas nécessairement coupable de ce que l'on fait, mais de ce que l'on redoute de faire. C'est la différence, je dirais, entre le surmoi, la législation inconsciente, et puis la loi qui punit un acte, mais pas une intention. Pas parce que vous avez envie de tuer votre voisin, vous êtes jugé pour homicide. Bon. Maintenant, inconsciemment, vous pouvez vouloir beaucoup. Bon. Donc, le moi mélancolique est à la fois incapable d'aucune réalisation et il est moralement condamnable. Il se fait des reproches, s'injurie pour des injures et ne peut attendre qu'exclusion et châtiment. Voilà. Le mot mélancolique, il est... Est-ce que vous pouvez reprendre votre phrase, Olivier? Est incapable de réalisation. Oui. La réalisation, c'est si tu fais quelque chose d'important, c'est soutenu par une identification. Alors, ça ne veut pas dire que tu vas imiter. Dès que tu fais une œuvre, tu es soutenu par une identification. Voilà. C'est ça qui est important. Tu n'en es pas esclave, tu ne vas pas imiter, mais c'est ça qui est important. ანუ მელანქოლიკის მე სრულიად შებოჭილია და შეუძლებელია რომ მას არ შეუძლია რაიმეს რეალიზება ქმედებაში. ვერაფერს აკეთებს. იმდენად რამდენადაც ქმედება, მოქმედება შემოქმედებითი იქნება ის თუ როგორც არ უნდა იყოს, მელანქოლიკის შემთხვევაში არ არის იდენტიფიკაციით მხარდაჭერილი. მისი იდენტიფიკაციები არ არის ისეთი მრავლობითი, როგორც ნევროზისთან ჩვეულებრივი რგლოვის დროს, იმისათვის რომ მისი აქტი ამ იდენტიფიკაციით იყოს მხარდაჭერილი. და შესაბამისად იდენტიფიკაციით მხარდაჭერილი, ასე ვთქვათ, და განპირობებული მოქმედება არ არის იმიტაცია ჩვენ ვიცით.
არამედ არის ნამდვილი ავთენტური ქცევა. მელანქოლიური სუბიექტი თავს იდანაშაულებს, მას აქვს მძიმე ბრალის გრძნობა, ეს კი დამავიწყდა თავარი მეთარგმნა. ბრალის გრძნობა მელანქოლიკთან არ არის კავშირში აქტთან, ჩადენილ დანაშაულთან. შეიძლება ჩაიდინო აქტი, განახორციელო გარკვეული დანაშაული და არ გქონდეს ბრალის გრძნობა. ან არაფერი ჩაიდინო, როგორც დანაშაულებრივი, როგორც კანონს საწინააღმდეგო მორალურ ან იურიდიულ დონეზე, მაგრამ მაინც განიცდიდა ბრალის გრძნობას, იმიტომ რომ გაქვს დანაშაულებრივი ფანტაზია ფსიქიკაში. ეს არის ოიდიპოსის შემთხვევა, როდესაც მას არ ჩაუდენია არაფერი, მაგრამ მას აქვს ბრალის გრძნობა. ბრალი არის მელანქოლიკთან იმის, რაც არ გამიკეთებია, მაგრამ რისი გაკეთებაც თავზარს მცემს. და ჩვენ ვთქვით, რომ კანონი სჯის აქტს და არა მისი ჩადენის სურვილს. მაშინ როდესაც ერთის მხრივ აქტი შეიძლება არ იწვევდეს ბრალის გრძნობას, ჩადენილი უკვე, ხოლო არ ჩადენილი, მაგრამ ის რომ მე ამ აქტის ჩადენის სურვილი მაქვს, იწვევდეს ძლიერ ბრალის გრძნობას. მელანქოლიკის მე ვერაფრით ახდენს ვერაფრის რეალიზებას. ის თავს აბრალებს ყველაფერს. ჩვენ ვთქვით, რომ მას არ შეუძლია იდენტიფიცირდეს და ამ იდენტიფიკაციით დაუჭიროს ხარი თავის მოქმედებას, ის თავს ისჯის გამუდმებით და გამუდმებით ელის სასჯელს გარედან. როგორც რაღაცას დამსახურებელს. Bien. Alors, continuons encore. Et après, je voudrais qu'il y ait des questions, puisque alors, je vais donc conclure en une phrase rapide, très précise, le plus précise possible. Moi, je pense que ce qui nous intrigue le plus dans ce rapprochement du deuil d'avec la mélancolie, qui nous questionne le plus, c'est comment faire avec la mélancolie. Parce que là où le texte de Freud est absolument splendide, c'est qu'il oppose au fond le deuil et la mélancolie en opposant finalement, pour finir, la temporalité, plus loin temporalité, c'est-à-dire le temps que met le deuil, avec, je dirais, la répétition inexorable de la mélancolie, qui va se ponctuer par la manie et retomber dans la mélancolie. C'est-à-dire que vous avez... Qui va se ponctuer par la manie. Manie. Et ça va retourner dans la mélancolie. Bon, donc, la question qui est importante pour nous, c'est la question de l'attitude thérapeutique, dont je ne vais pas parler aujourd'hui, mais dont je parlerai la fois prochaine. C'est-à-dire comment on fait avec un patient déprimé, comment on fait avec un patient mélancolique, parce que ce n'est pas la même chose du tout. Ah oui, ça va être extrêmement important pour nous. Voilà, ça, pour moi aussi. Et ça, ce n'est pas en 10 minutes que je peux le faire, donc c'est un petit peu après. Voilà. Au demeurant, quand est-ce qu'on se retrouve? C'est quand notre prochaine rencontre? D'après votre disponibilité, nous. Au mois de juin, peut-être? Au mois de juin. Je vais traduire ce que vous avez dit, Olivier. Oui, s'il te plaît. დაახლოება ფროიდი განახებს მსგავსებას და განსხვავებას გაჩვენებს გლოვასა და მელანქოლიას შორის. და ის ამავე დროს გაჩვენებს იმ დროს, რომელიც სჭირდება ერთის მხრივ გლოვას, იმისთვის რომ ის დაიწყოს და დასრულდეს, რომ ის რეალურ დროში მიმდინარეობს, მაშინ როცა მელანქოლია წარმოადგენს ამოუწურავ განმეორებათა, ასე ვთქვათ, აი ამ მანქანას, რომელიც თითქოს დროის მიღმა იწყებს მოქმედებას, ანუ მელანქოლიაზე დრო აღარ მოქმედებს და აი ამ და ატრიალებს მას მანიასა და მელანქოლიურ მდგომარეობას შორის, რომელიც პუნქტუირდება ისევ მელანქოლიაში.
და ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა თერაპიული პოზიცია თერაპიის დროს რა პოზიცია უნდა გვეყოლოს ჩვენ დეპრესიულ პაციენტებთან და როგორი უნდა იყოს ჩვენი პოზიცია და მიზანი თუ უნებავთ მელანქოლიურ პაციენტებთან და ეს იმდენად სრული თემა რომ სწორედ ამაზე ვისაუბრებთ შემდეგ სემინარზე. Oui, il nous reste de trouver la date. Alors, qu'est-ce qu'il y aurait comme date? Le dernier vendredi de juin, c'est de combien? Je vais vous dire tout de suite. C'est dernier vendredi de juin. C'est 30 juin. 30 juin. Et, oui, ben, il faut. Et le premier vendredi de juillet, c'est quoi? Premier vendredi du juillet, c'est 7 juillet. Le vendredi 7? Est-ce que vous êtes encore? Oui, oui, bien sûr. Oui, bon, 7 alors, juillet. On va dire le vendredi 7 juillet, hein, d'accord? Oui, oui. 7 ივლისი. 7 ივლისს შევხვდებით უკვე და ვისაუბრებთ იმას თუ რა იქნება თერაპიული დისპოზიცია გლოვისა და მელანქოლიის. Et on va parler de position, d'attitude thérapeutique par rapport à la mélancolie et à la dépression. Voilà. C'est cliniquement très important. D'abord distinguer et après prendre la position différente. Bien sûr, bien sûr, bien sûr. Bon, alors, est-ce qu'il y a une question, une seule question, je ne peux pas en prendre plus. Mais აუ ერთი რაღაცის დაზუსტება მინდოდა თუ შეიძლება გამომჩა კარგად ვერ გავიგე აი ეს დანაშაულის ასპექტი ესე იგი ეს არ არის აქტით გამოწვეული და ეს არ არის აქტის შესახებ ფანტაზმით გამოწვეული ხო მელანქოლიის შემთხვევაში და რითია ეს დანაშაული გამოწვეული კარგად ვერ გავიგე და რის გამო ანუ მე სასჯელს ელის თან მუდმივად და რას ეხება ესე იგი ეს ბრალის განცდა Oui, Olivier. Hélène, juste, elle nous demande une petite précision. Nous avons dit bien sûr que la culpabilité chez le mélancolique ni chez le névrosé n'est pas liée à l'acte commis, à un délit commis. Et on a dit même que souvent l'acte ne provoque pas la grande culpabilité. Et aussi, on ne trouve et aussi ni par le fantasme. Ni au fantasme. Ni au fantasme, parce qu'on a dit qu'il y a le fantasme édipien chez les névrosés qui provoque la culpabilité. Alors, quel est l'objet de la culpabilité du mélancolique? Si ce n'est pas ni fantasme, ni fantasme édipien d'un névrosé, ni l'acte d'un criminel. Mais c'est ce que je n'ai pas arrêté de dire. Il est coupable d'être là. Il est coupable d'être là et d'avoir été la cause d'une catastrophe. Et c'est une certitude délirante qui ne peut pas être confondue avec un fantasme. Merci beaucoup. უპირველეს ყოვლისა რაში რომ ის არის დამნაშავე რომ საერთოდ ცოცხალია და აქ არის თავისი არსებობით უკვე თითქოს თავისი დანაშაულებს და ამავე დროს ის თავს იდანაშაულებს კატასტროფაში რომლის მიზეზიც თავად გახდა და აქ საქმე ეხება certitude, აბსოლუტური დარწმუნებულობის ბოდვით მდგომარეობას, რომელიც ბოდვით მდგომარეობას ახასიათებს და არავითარ შემთხვევაში ფანტაზმს, რომელიც ნევროზისთვის არის დამახასიათებელი და იქ ჩვენ არა გვაქვს დარწმუნებულობა, მაგალითად, გლოვიარე სუბიექტი ამბობს, კი, ავად იყო, შემეძლო მენახა და დამნაშავება, მაგრამ ისე კაცმა რო თქვას ვერ შევძლებდი, იმიტომ რომ სხვა ქვეყანაში ვიყავი და ამავდროულად machine mélancolique parce que par exemple dans le deuil j'ai entendu souvent des patients qui se culpabilisaient oui il était malade j'étais à l'étranger je pouvais venir pour le voir etc mais en même temps en se culpabilisant ils essayent de se justifier aussi oui mais il y avait des problèmes de billets d'avion il y avait le coronavirus je pouvais même pas vous voyez ils discutent leur faute entre guillemets c'est-à-dire leur culpabilité alors que chez le sujet mélancolique, il y a cette certitude d'être la cause du malheur et aussi en question de la mélancolie dros.
სუბიექტი Voilà. სრულიად დარწმუნებულია, რომ ის არის ფაქტორად მოსაკლავი იმისთვის, რაც მოხდა ან რაც არ მომხდარა, მაგრამ თავსიდან უშუალოდ. დიდი მადლობა. Voilà. Eh ben voilà, c'est bien, c'est bien. Je peux prendre encore une question. თუ შეიძლება კითხვა რა დავსვა. დიახ. ბოდიშ გიხდით კამერისთვის. აჰა. იცით რა მაინტერესებს? აი შეიძლება თუ არა რომ მელანქოლიკი ადამიანი მიეჯაჭვას ამ მელანქოლიურ მდგომარეობას და იმდენად რომ აი ყველგან ამ მელანქოლიის ძიებაში იყოს. ანუ რაღაც მხრივ ეს ხომ მანკიერ წრეში გაგდებს ადამიანს და ობსესიაც კი შეიძლება რომ განივითაროს. და მაინტერესებს რით შეიძლება რომ დააღწიოს ამას თავი ან იქნებ ნორმა არის და არ არის დასაღწევი. მელანქოლია ულტიმეს ტანჯვა არის, ეს ნორმა ვერ იქნება. ტანჯვა. Il y a une question que est-ce qu'on peut penser que mélancolique cherche elle ne veut pas sortir de sa mélancolie. Il y a une sorte de jouissance d'y rester pour toujours. Oui, mais alors là, il y a une jouissance, évidemment. Bon, pas qu'on a dit ça, on a dit quelque chose qui peut nous égarer. C'est-à-dire que on confond cette jouissance d'être envahi par la jouissance de la mort. Bon, on confond ça avec une volonté de jouissance. Alors ça, on commence à s'emmêler les pinceaux. Tout à fait, oui, c'est vrai ce qu'il veut. ანუ რა თქმა უნდა არის გარკვეული წყობობა მელანქოლიაში, სიკვდილის წყობობა თუ გნება დესტრუქციული, მაგრამ არ უნდა აგვერიოს volonté, ესე იგი ნება, ეს არ არის მელანქოლიკის ნება, რომ ის დარჩეს თავის მელანქოლიაში, ის ნებისმიერად არ ეძებს მელანქოლიურ მდგომარეობებს და ეს მასზე საერთოდ არ არის დამოკიდებული. Olivier, juste, c'est pas une question, mais comme ça, aujourd'hui on voit des sujets. Freud, il dit la mélancolie, c'est la psychose narcissique. Il dit le mot narcissique. C'est la thèse de Freud. C'est la thèse de Freud. Ah oui. Oui, et aujourd'hui, on reçoit beaucoup de jeunes et beaucoup de patients qui ne sont pas tout à fait au sens strict mélancolique, mais qui présentent une grande fragilité narcissique qui est accompagnée souvent par des attaques de panique, des petites déréalisations, des petites dépersonnalisations. Et souvent, ça a des traits de mélancolie ou le risque de mélancolisation. Est-ce qu'on peut parler de cette clinique qui n'est pas déjà la mélancolie et la souffrance morale gigantesque, mais il y a une fragilité et aussi l'odeur de la mélancolie. Souvent, je me demande s'il arrive quelque chose, peut-être qu'il va tomber dans la mélancolie. C'est possible, mais moi, je te conseille, si tu veux bien prendre le temps de lire mon texte sur la mélancolisation du lien social. Voilà. Tu tapes Douville, mélancolisation du lien social. Je te conseille de lire ce texte. Je référais sur cet article, mais j'ai oublié aussi. Non, mais il n'est pas indispensable, mais il peut être éclairant, quoi. Et du reste, j'aimerais bien qu'il soit traduit en géorgien. Bon. C'est-à-dire que plus tard, moi, j'aimerais bien qu'avec toi et quelques autres, pas moi tout seul, on fasse un recueil dépression et mélancolie qui pourrait être traduit pour ce que j'apporte en géorgien, et bien sûr écrit par toi et quelques autres en géorgien. Voilà. Mais ça, c'est dans un an ou deux. ძალიან ხშირად ჩვენ ვიღებთ პაციენტებს, რომლებიც ახალგაზრდებს, ძალიან ახალგაზრდებს, რომლებსაც ჩვენ ვერ დაუსვამთ მელანქოლიის დიაგნოზს, როგორც ასეც და არ არის ყველა, ასე ვთქვათ, კლინიკური ნიშანი, მაგრამ ფროიდი ამბობს, რომ მელანქოლია ამ ნაშრომში სწორედ არის ნარცისტული ფსიქოზი, ეს არის ფსიქოზ ნარცისი. და ჩვენ დღეს მუშაობთ პაციენტებთან, რომლებიც არიან უკიდურესად მოწყვლადი ნარცისტულად და ამავე დროს პანიკური შეტევები, დეპერსონალიზაციის, დერეალიზაციის, მცირე გამოვლინებებთან ერთად და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში სწორედ გვაფიქრებს მელანქოლიის კლინიკას და იმაზე, რომ
ეს პაციენტები შეიძლება ძალიან ადვილად ნაცვლად დეპრესიისა პირდაპირ ანვითარებდნენ მელანქოლიას მათი ესეთი უკიდურესი მოწყვლადობის გამო, ნარცისტული მოწყვლადობის გამო, ნარცისტული სიმყიფის და ოლივიე ამბობს, რომ სწორედ ამ საკითხს განიხილავს ის თავის სტატიაში, რომელიც მართლაც ღირსով თარგმნობს, რომელსაც ქვია სოციალური კავშირების მელანქოლიზაცია. მელანქოლიზაცია. გუსმენდეთ. მიკროფონი ჩართული ერთ-ერთი მონაწილის და შეგვიძლია გამოვთო. Bon, ben, c'est peut-être dit l'essentiel. Oui, Hein, moi, je vais devoir y c'était aller. vraiment l'essentiel et le noyau de ce qui est. Voilà. C'était le noyau. Olivier, je dois envoyer une lettre pour Yorgos. Mais il y avait 2 semaines très très lourdes à cause de ce livre qui est déjà envoyé chez l'imprimant ou où on imprime. En fait. L'éditeur a envoyé et on aura ce livre 28 mai. Et déjà, dès du lundi, je suis disponible pour écrire cette lettre et tout ça. Au niveau de l'université, tout va bien. Tout va bien. Et tout notre syllabus, tout ça, c'est accepté. Bon, très bien. Allez, hop. À tout bientôt. Oui, Voilà. à bientôt. Et c'est 7 juillet, c'est ça, 7 juillet. 7 juillet, je confirme. Oui. Hein, mais Oui, en été. Allez. Au revoir. Merci beaucoup, au revoir. Merci. Didi Matlova. დიდი მადლობა. Allez, au revoir tout le monde.